ახლო აღმოსავლეთში ვითარება უკიდურესად დაძაბულია რეგიონში სამხედრო კონფრონტაციის ახალი ტალღა მიმდინარეობს, რასაც თან ახლავს ორმხრივი სარაკეტო იერიშები და ეკონომიკური ბლოკადა. კონფლიქტის მწვავე ესკალაცია თეირანის მხრიდან ჰორმუზის სრუტეში კომერციულ გემებზე თავდასხმამ გამოიწვია. საფრთხოდ ამერიკის ცენტრალურმა სარდლობამ ირანის სამხრეთ სანაპირო ზოლსა და პორტებზე ინტენსიური საჰაერო იერიშები მიიტანა. არის მსხვერპლი. დონალდ ტრამპმა უკვე მეორედ გამოაცხადა ირანული პორტების სრული ბლოკადაც. შტატების პრეზიდენტი თეირანს მოლაპარაკებების მაგიდასთან დაბრუნებას თხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში კი სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვით იმუქრება. ავია იერიშებს დარტყმებით პასუხობს ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსიც. თუ პორტების ბლოკადა გაგრძელდება, ოფიციალური თეირანი ახლო აღმოსავლეთიდან ენერგო რესურსების ექსპორტის სრულად ჩაკეტვას აანონსებს. მეხუთე დღეს სამხედრო დაპირისპირების განახლებიდან ნახეთ სალომე თორაძის სიუჟეტში. დილა ირანში ამერიკელი სამხედროების მიერ 6 საათზე დაწყებული დარტყმების მორიგი სერიით დაიწყო. როგორც ცენტრალური სარდლობის ძალებში აცხადებენ, 90 წუთიანი ოპერაციის განმავლობაში დაიბომბა სამიზნეები, რომლებიც ომანის სრუტეში სავაჭრო გემებზე თავდასხმისთვის გამოიყენებოდა და რომლის განადგურებითაც ირანის სამხედრო შესაძლებლობები სუსტდება. მანამდე კი ზედიზედ მეოთხე ღამეა ირანული პორტების ბლოკირების პარალელურად ამერიკული იერიშები გრძელდება ჰორმუზის სრუტისა და სანაპირო ზოლის გასწვრივ არსებულ სამიზნე ობიექტებზე, მათ შორის სარაკეტო და დრონების ობიექტებზე, საზღვაო შესაძლებლობებსა და სანაპირო თავდაცვის სისტემებზე. დონალდ ტრამპი ირანს მოუწოდებს დაბრუნდეს მოლაპარაკების მაგიდასთან. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მომდევნო კვირაში ვაშინგტონის სამიზნე უკვე ენერგეტიკული ობიექტები და სტრატეგიული ხიდები გახდება. დარტყმები გაგრძელდება იქამდე, ვიდრე არ ვიტყვი, რომ საკმარისია. მათ აქვთ ბრძოლის გარკვეული ძალა, თუმცა დიდი აღარ და მათი შეერაღების დასუსტება ისე წარმოუდგენლად სწრაფად მოხდება, ვერავინ იფიქრებდა ამას. ჩვენ უკვე დავარტყით ხარგის კუნძულს ორჯერ, სამჯერაც. მათ გვითხრეს დაარტყით ყველაფერს, ნავთობის გარდა. სოფლიო ეკონომიკის თვალსაზრისით არც მე მსურს ეს. დარტყმების არეალი გაიზრდება. ენერგეტიკულ სამიზნეებს ბოლოსთვის მოვიტოვებ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ დავარტყამთ მათ. დიახ, მომდევნო კვირას კი ძალიან ცუდად იქნება მათთვის ყველაფერი, რადგან მომავალ კვირას ელექტროსადგურებს და ხიდებს დავარტყამთ. წყობრიდან გამოვიყვანთ მათ ელექტროსადგურებს, თუ კი მოლაპარაკების მაგიდასთან არ მოვლენ. როგორც ირანული მხარე ამბობს, დილის იერიშების შედეგად 30 მშვიდობიანი მოქალაქე და 7 სამხედრო დაიღუპა. ბოლო დღეებში დაშავებულთა რიცხვი კი 260-ს აღემატება. რაც შეეხება პორტების ბლოკირებას, როგორც ირანის ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსში აცხადებენ, ენერგომატარებლების რეგიონული ექსპორტი ან ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება, ან ყველასთვის მიუწვდომელი, რაც იმას ნიშნავს, რომ დახურავენ ყველა საექსპორტო დერეფანს, რომლითაც სარგებლობენ შეერთებული შტატები და მისი მოკავშირეები. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ამ განცხადებით ირანი შესაძლოა იემენელი ჰუსიტების დახმარებით ბაბ-ელ-მანდების სრუტის დახურვაზე მიანიშნებდეს, რომელიც წითელ ზღვაზე გასასვლელს წარმოადგენს და რომლის საშუალებითაც საუდის არაბეთის ნავთობი გაედინება ექსპორტზე. სრუტის დახურვის შემთხვევაში ისედაც $83-მდე აწეული ბარელი ნავთობის ფასის ზრდას $200-მდე პროგნოზირებენ. განახლებული იერიშების ფონზე, რომელიც ირანის მიერ ჰორმუზის სრუტეში კომერციულ ხომალდებზე თავდასხმებით დაიწყო და რომლის შედეგადაც შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის მიღწეული შეთანხმება ჩავარდა, ირანმა ამერიკულ დარტყმებს ბაჰრეინში, კუვეითსა და იორდანიაში არსებულ ამერიკულ ბაზებზე თავდასხმებით უპასუხა. ამის გამო ახლა ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ თეირანს აფრთხილებს, რომ არ გაბედონ ისრაელზე თავდასხმა. ირანის ლიდერებს ერთ რამეს ვეთყვი, თავდასხმის შემთხვევაში სიწყნარის იმედი არ გქონდეთ, რადგან ახლა ყველაფერი კიდევ უფრო განსხვავებულად იქნება, ვიდრე მანამდე არსებული ძლევამოსილი პასუხი იყო. დრო, როდესაც ვინმეს ჩვენთვის ზიანის მოყენება შეეძლო და ჩვენ ორმაგი ძალით არ ვუპასუხებდით დასრულდა, ჩვენ ეს გავაკეთეთ ბოროტების ღერძის წინააღმდეგ ირანში და გავაგრძელებთ თუ კი ვინმე ზიანს მოგვაყენებს. აღსანიშნავია, რომ ირანი ასევე განაგრძობს საპროტესტო აქციებზე დაკავებული მოქალაქეების სიკვდილით დასჯასაც. როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ირანის ადამიანის უფლებათა დაცვის ჯგუფი იუწყება, მიმდინარე წელს ირანის რეჟიმმა სულ მცირე 47 პატიმარი დასაჯა სიკვდილით.